საქართველოს მოგესალმებით. დღეს მედიას პრეტენზიებით მიმართეს სასჯელო სრულების ნომერ 16 დაწესებულების თანამშრომლებმა, სადაც კითხვის ნიშნის ქვეშ დააყენეს ჩატარებული ატესტაციის შედეგები. ეს გახლავთ დაწესებულება, სადაც სამინისტრომ უკვე დაიწყო ინფრასტრუქტურული სრული განახლება და გეგმავთ თანამედროვე განათლებაზე, რეაბილიტაციასა და დასაქმებაზე ორიენტირებული მოდელის შექმნას. აღნიშნულთან დაკავშირებით სულ საზოგადოებას ვამცნოთ, რომ ყველა თანამშრომელს ორი კვირით ადრე ეცნობა ატესტაციის ჩატარების შესახებ. ყველა მათგანს განემარტა საატესტაციო თემატიკა და ატესტაციის განხორციელების პირობები. ატესტაცია განხორციელდა ორ ეტაპად. პირველი მოიცავდა ტესტირებას, რომელიც განხორციელდა სამინისტროს სასწავლო ცენტრში და ყველა მონაწილემ დასრულებისთანავე იცოდა საკუთარი შედეგი. მეორე ეტაპის გასაუბრება, სადაც ყველა შეკითხვა და პასუხი არის ჩაწერილი ოქმის სახით. ატესტაცია 126 მონაწილიდან წარმატებით გაიარა 58-მა მონაწილემ. შედეგების გასაჩივრების უფლება აქვს ყველა მონაწილეს 2 დღის ვადაში. და მათ მოთხოვნისთანავე აქვთ უფლება მივაწოდოთ სრული მათთან დაკავშირებული ინფორმაცია. აღნიშნული პროცესი გაგრძელდება და ეტაპობრივად გავრცელდება სასჯელო აღსრულების ყველა სხვა დაწესებულებაში.